სულ ახალი მოსული რომ ვარ და ჯოისტიკი ის როლე გახსოვს და მე რომ იმასკენ. მე იცი რა მახსოვს, ეხლა უნდა ავსკროლო. ვოისად მომწერე, რომ არ გეწყინოსოთ. რაღაცა მომწერე. ეგ აღარ მახსოვს ზუსტად, რომ ხო არ გაწყენინე ან გაგიტყლა, არა, იმიტომ რომ ხო, მე ეგ ცოტა ეგ მაგ ხოლმე, იმიტომ რომ წაგებას ვერ ვოგუები იმაში, რაშიც გონია, რომ ნორმალურზე კარგი ვარ. აი ესეთი სტუმარ მასპინძელია, მეგობრებო. მივედი. ეხ მე ჩემი სახლი არ ყოფილა ეგ ყოფის. ეგრე არ აღმიქვია, რომ სახლში რომ მოხვიდე, იქ არ ვისვი ჯოისტიკს. ხო, თავიდან და არ ჩემთან რომ მოვიდე. აი შეიძლება არა. გეიმერში ან პლეირუმში სადმე. არა, მე სრულ არ მომიგე და მაგიტო დამამარცხე ვერსია. თან რამდენიმე ვითამაშეთ, ხო? მანდ ისე იყო, რომ არა, ერთი მოიგე, ერთი მოგიგე. ერთი მომიგე, ხო, და მერე მეორე მოვიგე და რაღაცა ისე უწევდა ან მესამე თამაში, რაღაცა იყო მოკლედ რა, რომ ხო და ერთით გასწრებდი თუ მარტივად რო შევაჯამოთ, ვისაც ჩემთან ერთად FIFA უთამაშია, ვისაც ისეთი თამაში უნახავს ჩემთან ერთად, რომელიც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ნაკრების თამაში მაგალითად ან ჩემი საყვარელი გუნდის თამაში. მიხვდებიან, რომ რავი, ეგეთი ვარ რა.